მოწწეს მოხდა იგივე გაგაფრთხილეთ რომ შემიმოწმეთ მე თქვენთა ვერ ხედავ ამ თვალებით არ ვარ მე სპეციალისტი არ ვარ იმის სპეციალისტი რომ თის სიღრმეში რა წალია გავიგო არა მაქვს აპარატურა მაგის ვიყიდო წავიდე და ვიყიდო და ვისწავლო რამდენი ვისწავლო ხალხო რამდენი ვისწავლო მარიტა ინდო ფაიმე ჩემი ძაღლი ბონი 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 მოდი ცელთან ბონი ბანო მოდი ჩემი ძაღლი ბონი ბონი შადი ეს ერთი და ჩახალხო 9 ადამიანი და ეს ერთი ადამიანი არ მიჩვენერებს გადარჩაბო. მოდი ჩემი. ახლა გამოიყვან ეს მაშინებია. ანუ მარტო შეგა. ახლა და ინახეს დაბო. დაბო ბანო. ანუ ბანო ჩემი ბანო ჩემო. დაი შეგესინდა. მოდი ჩემი. ხო ხო. ძალიან შეგესინდა. აღარ და. ხო,